განვაგრძობთ ლექციას მიტოქონდრიების დინამიკაზე და როგორც შევთანხმდით, ლექციის ამ ნაწილში საუბარი გვექნება მიტოქონდრიების შერწყმის თვითონ მექანიზმზე. რადგანაც მიტოქონდრია, როგორც აღნიშნეთ, წარმოადგენს ორ მემბრანიან სტრუქტურას, ამიტომაც ლოგიკურია, რომ ვიფიქროთ, რომ მიტოქონდრიის მემბრანების ერთმანეთთან შერწყმის პროცესში ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად ხდება როგორც მიტოქონდრიის გარე, ასევე მიტოქონდრიის შიდა მემბრანების შერწყმა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ის ცილოვანი კომპონენტები, რომლებიც გარედან შიდა მემბრანაზე არიან განლაგებულნი და რომელიც განაპირობებენ მიტოქონდრიების შერწყმას, ერთმანეთისაგან განსხვავებულია. მიტოქონდრიის გარე მემბრანაზე პასუხისმგებელ ცილებს, რომლებიც დღესდღეობით არის შესწავლილი, წარმოადგენს FC1 ცილა, რომელიც მოთავსებული არის მიტოქონდრიის გარედან მემბრანაზე შედარებით უფრო დაბალ საფეხურზე მდგომ ორგანიზმებში, მაგალითად საფუარებში, იგი კარგად შესწავლილია, რომლის ჰომოლოგსაც მაღალორგანიზებულ ორგანიზმებში, მათ შორის ადამიანშიდან წარმოადგენს MFN1 და MFN2 ცილები, და მეორე ცილა, რომელიც ასევე მიტოქონდრიის გარე მემბრანაზე არის წარმოდგენილი, ეს არის UL ცილა, რომლის ჰომოლოგიც მაღალორგანიზებულ ორგანიზმებში ჯერჯერობით აღმოჩენილი არ არის და მხოლოდ საფუარებშია იგი საკმაოდ კარგად შესწავლილი. ზოგადად, რომ წარმოვიდგინოთ მიტოქონდრიების შერწყმა როგორ ხდება, მივაქციოთ ყურადღება ამ სურათს, სადაც გამოსახული არის ორი მიტოქონდრიის მემბრანა, ეს არის ერთ-ერთი მიტოქონდრიის შიდა და გარეთა მემბრანა, ეს არის მეორე მიტოქონდრიის გარეთა და შიდა მემბრანა. გარე მემბრანაზე სწორედ ძალიან კარგად ჩანს ეს წითლად შეღებილი FSO1 ცილა, რომელიც მიტოქონდრიების შერწყმის პროცესში მიიღებს საკმაოდ მნიშვნელოვან მონაწილეობას, და ეს არის სწორედ ის პირველი, ერთ-ერთი პირველთაგანი ცილა, რომელიც 1997 წელს იქნა შესწავლილი და რომელიც პირველი მედიატორული ცილა, რომელიც აღმოჩნდა, რომ ამ შერწყმის პროცესს განაპირობებს. იგი მიტოფუზინების ოჯახის წარმომადგენელია და როგორც სურათზე ჩანს კიდევაც, საკმაოდ დიდი გეტეფაზური აქტივობის მქონე ცილა, რომელიც მიტოქონდრიის გარე მემბრანაში შეიცავს ორ ტრანსმემბრანულ დომენს, ანუ უბანს, რომელიც განჭოლავს ამ გარე მემბრანას. ამ ტრანსმემბრანული უბნის დამაკავშირებელი მცირე ზომის ყუბი კი მოთავსებული არის მემბრანათა შორის სივრცისკენ არის მიმართული, ხოლო ცილის უდიდესი ნაწილი მიმართული არის სწორედ ციტოპლაზმის მხარეს, ანუ გარეთა მემბრანის გარეთ არის მიმართული. საფუარებში ეს ცილა შეიცავს სამ ცალს 7 ამინომჟავისაგან წარმოდგენილ განმეორებად თანმიმდევრობეს, რომელიც ესეთი ჯოხისებური ფორმით არის წარმოდგენილი, და სწორედ ცეკიდურა ბოლოზე არსებული ასეთი განმეორება განაპირობებს იმას, რომ მოცემულმა ერთ მემბრანაზე არსებულმა ცილამ შეიცნოს და დაუკავშირდეს მეორე მემბრანის ზედაპირზე არსებულ მსგავსვე თანმიმდევრობას ამ ცილისას შებრუნებული, რომელიც უბრალოდ შებრუნებული სახით არის წარმოდგენილი. ძუძუმწოვრებშიდაც, როგორც აღნიშნეთ უკვე, ხდება ამ მიტოფუზინის ორი იზოფორმა, MFN1 და MFN2, რომლებიც ხასიათდებიან ასევე ამინოუბანში 7-7 ამინომჟავისაგან წარმოდგენილი განმეორებადი უბნის არსებობით. თუმცა თუ მაგალითად წარმოვიდგენთ, რომ ეს არის საფუარაში არსებული FCO1, ხოლო ეს არის ძუძუმწოვრებში არსებული MNF1 და 2-ის იზოფორმები, მაშინ სურათზევე თვალნათლივ ჩანს, რომ ეს მწვანე შეფერილობის რგოლები, რომელიც 7 ამინომჟავისაგან წარმოდგენილ განმეორებას წარმოადგენს, საფუარში ხვდება სამი ცალი, ხოლო ადამიანში და მათ შორის ნებისმიერ ძუძუმწოვრებში იგი ხვდება მხოლოდ ორი სახით. სწორედ ვიზუალურად სტრუქტურაში ძირითადად ეს ერთი ყველაზე უფრო ძირითადი განსხვავება, რომელიც დაბალ და მაღალ ორგანიზებულ ორგანიზმებში არსებულ მიტოფუზუნებს შორის არსებობს, და ფუნქციური დატვირთვა მათში ძირითადად ერთნაირია. თვითონ ეს 7 ამინომჟავისაგან წარმოდგენილი განმეორებადი უბანი, ეს პეპტიდური განმეორებადი სახელწოდებათაც იწოდება, რომელიც 7 ამინომჟავისაგან არის წარმოდგენილი. პირობითად ეს ამინომჟავები შეიძლება შემდეგნაირად წარმოვიდგინოთ: ეს არის HPP, HCPC,
ეხლა რას ნიშნავს ეს თანმიმდევრობა? H ამ შემთხვევაში წარმოადგენს ჰიდროფობულ ნაშთებს, ანუ აქ ყოველთვის ჰიდროფობული ნაშთები ამ თანმიმდევრობაში მოთავსებული. P ეს წარმოადგენს პოლარულ, ანუ ჰიდროფილურ ნაშთებს, სადაც ყოველთვის ეს პოლარული ნაშთები გვხვდება. და C ეს წარმოადგენს დამუხტულ ნაშთებს. ანუ ეს შვიდი ამინომჟავისაგან წარმოდგენილ განმეორებაში ორი ყოველთვის ჰიდროფობული ნაშთია, სამი ყოველთვის ჰიდროფილური ნაშთია, ხოლო ორი დამუხტული ნაშთია, რომელიც მუდმული თანმიმდევრობით არის ყოველთვის ცილაში განლაგებული. მიტოქონდრიების შერწყმის მექანიზმის დროს ზუსტად მსგავსი სტრუქტურული თანმიმდევრობით და მსგავსი მდებარეობით ხასიათდება სწორედ ზეგან, რაც აღმოჩნდა MFN ცილები, რომელსაც ასევე აქვს ტერმინალური N მხარეზე არსებული N ტერმინალური GTF ფაზური აქტივობის მქონე ცილა. ამ შემთხვევაში FSO-ს ერთი სურათია, რომელსაც ვადრით მსგავსებას ამ MFN ერთ ცილასთან. მასაც აქვს ასევე CU-ბანში არსებული სპირალური ჩახვეული დომენი, რომელიც ციტოპლაზმისკენ არის მიმართული, და ასევე მასაც აქვს membranata შორის სივრცეში ცირე ზომის ყუთი, რომლის საშუალებითაც მიტოქონდრიების გარეთა membranaze არსებული ტრანსმემბრანული დომენების ერთმანეთთან დაკავშირება ხდება. და MFN ცილები, მისი ორივე იზომერები, ესენი ისე არიან განლაგებული, რომ ისინი ჰომო და ჰეტერო ოლიგომერებს ქმნიან, რაც საბოლოო შერწყმისათვის ამ membranების მათი ურთიერთქმედებისა და საბოლოო შერწყმისათვის მას ამ ჰეტერო და ჰომო ოლიგომერების წარმოქმნას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომელზედაც მოგვიანებით შევჩერდებით კიდევაც. და სწორედ აქ კიდევ ერთხელ ავნიშნავთ, რომ სწორედ ეს ცილები წარმოადგენენ იმ ცილებს, რომლებიც შერწყმამდე membranების ერთმანეთთან შეცნობას და მათ ურთიერთ დაკავშირების პროცესზე არიან პასუხისმგებლები. MF1-ისა და MF2-ის ნაკლებობის შემთხვევაში მცირდება მიტოქონდრიების შერწყმის ხარისხი და შესაბამისად ფრაგმენტირებული მიტოქონდრიების რაოდენობა უჯრედში მცირდება. კერძოდ, უკაცრავად იზრდება. კერძოდ, MFN1-ის ნაკლებობა იწვევს მცირე ზომის მიტოქონდრიების წარმოქმნას, რომელიც ფართოდ არის მთელს უჯრედში გავრცელებული, ხოლო MFR2-ის ნაკლებობის შემთხვევაში შედარებით უფრო დიდი ზომის არის მიტოქონდრიები, თუმცა მაინც ხდება ფრაგმენტაცია, მაგრამ შედარებით უფრო დიდი ზომის მიტოქონდრიები წარმოიქმნება, რომელიც ძირითადად ბირთვის გარშემო არის მოთავსებული, რაც იმას მიუნიშნებს, რომ მიტოქონდრიის შერწყმის პროცესზე კი ორივე ცილა პასუხისმგებელი, მაგრამ მათ გარკვეული სპეციალიზირებული როლი უნდა ჰქონდეთ მიტოქონდრიების შერწყმის პროცესში. ნაჩვენებია, რომ MFR1 საჭიროა მიტოქონდრიების ურთიერთ დაკავშირებისათვის, რომელიც თამისხვევ GTF ჰიდროლიზის დამოკიდებული პროცესია, და საერთოდ MFR1 მაღალი GTF აზური აქტივობით ხასიათდება, ხოლო MFR2 ნაკლებ საჭიროა ამ პროცესისათვის. GTF ჰიდროლიზი მნიშვნელოვან როლს მის ფუნქციონირებაში არ ასრულებს, და აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ MFR2 შედარებით დაბალ GTF ფაზური აქტივობით ხასიათდება. იქიდან გამომდინარე, რაც ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ, ძალიან ზოგადი სქემით შეგვიძლია წარმოვიდგინოთ მიტოქონდრიების გარე membranების შერწყმის ჰიპოთეზური გარკვეული მოდელი. თუ წარმოვიდგენთ, რომ ეს არის ორი სხვადასხვა მიტოქონდრია და ისუბნები, რომელთა შერწყმაც უნდა მოხდეს განიდებულია გვერდით სურათზე, მაშინ შეგვიძლია თავისუფლად აღწეროთ, თუ რა ხდება ამ დროს. ანუ ორი მიტოქონდრია უახლოვდება ერთმანეთს და უკავშირდება ერთმანეთთან შეხების ადგილზე ერთი მეორეს. ძუძუმწოვრებში MFN1, ხოლო საფუარებში კი FZO1, რომელიც კარბოქსი ბოლოში განლაგებული შვიდი ამინომჟავისაგან წარმოდგენილი განმეორებადი უბნის საშუალებით უკავშირდება მეორე მიტოქონდრიის იმავე ცილის, სწორედ ამ კარბოქსი ბოლოში არსებული შვიდი ამინომჟავისაგან წარმოდგენილ თანმიმდევრობას, ოღონ ანტიპარალელურ კავშირს ამყარებს ამ შემთხვევაში ეს უბნები ერთმანეთთან, რაც იწვევს ორი მიტოქონდრიის ერთმანეთთან ფიზიკურ დაკავშირებას. თუმცა ამ დროს ჯერჯერობით შერწყმის პროცესი არ არის დაწყებული, ეს უბრალოდ არის მათი ერთმანეთთან კავშირი და ინიცირება ხდება შერწყმისას.
ეს ჩახვეული ფორმაციის წარმოქმნის შემდეგ ეს მიტოქონდრიები კიდევ უფრო ერთმანეთთან მიიზიდებიან უფრო ახლოს და ეს იწვევს შემდეგ ლიპიდების ბიშრის ერთმანეთთან შერწყმას უკვე და გარე მემბრანების შერწყმის პროცესში აღსანიშნავია რომ ენერგიის წყარო გამოიყენება GTF-ი და აქ რადგანაც სწორედ ამის GTF-აზური აქტივობით ხასიათდებიან ორივე ის ცილა რომელიც გარე მემბრანაზეა მოთავსებული და გარე მემბრანის შერწყმის პროცესში იღებს მონაწილეობას. შემდგომში უკვე ადგილი აქვს მემბრანის უკვე შიდა მემბრანების ურთიერთშერწყმას, რომელზედაც ლექციის შემდგომ ნაწილში გვხვდება საუბარი. მადლობთ ყურადღებისთვის.